ამ სანდვიჩებს ჩაგიდებ და შესვენებაზე ჭამენ. იცი რა გემრიელია, კიბორჩხალას ხორცით არის. არ უნდა ჩარება და თვითონ წამოვიდე. კარგი რა ნიკა, იცი ვინ ჭამს ასეთ სანდვიჩებს? ნოვაკ ჯოკოვიჩი. მე ჯოკოვიჩი პირველი ჩოგანია, მე ბოლო. კარგი პროსი მოვაპარაკობ, მოიმზადე ადი არ დაგაგვიანდეს ჩოგბურთზე. ხო, ნიკა, გუშინ ჩოგბურთის მწვრთნელმა რა გითხრა? რა და ჩოგაზე უკრავ გიტარა არ არის. სულ ყველა დაკავათ რამ ჩოგბურთზე. რატო? არ გამოჩენგან ჩოგბურთელი. არა, რატო? არ მაქვს ჩოგბურთელის ტანი. აბა ვისი ტანი გაქვს? ვისი და ზარმაცის. დროზე მორჩი ვარდის ზემოთ. არ დაგაგვიანდეს ვარჯიშზე ათი. ხო, კარგი. რამაირი სპორტია რა სკოლაში სიარული მირჩევნია. როგორ ხარ? ხაიმე თეკლა მოხდი. მომიტანე რა გთხოვე? კი, აი მომიტანე. თეკლა, ამდენი რაც მინდოდა? არ ვიცოდი რომელი გინდოდა და ბევრი წამოგიღე. ხო, რომელი მინდა? თეკლა თანავე. ვაი, რასაი მუცელი გაქვს. შეესაჭმელი ხო არ ჭამა? უყურე შენ როგორ გაუთამამებიათ ეს ჩემს აქ არ ყოფნაში ჩოგბურთზე. ნიკა, მიდი ადი ჩაიცვის მეორე შარვალი თბილი არ შეგცივდეს. ის თბილი გასარიცხია. ხო, კარგი შემეშალა, მესამე ჩაიცვი გრილი. ადი. ხო, დროზე. აი მე თეკლა სამსახურში მივდივარ და უკვე ნერვიულობ. რატო ელენე პირველად მიდიხარ თუ რატო? არა თეკლა პირველად უნდა მოვწიო და თავბრუ რომ დამეხვეს. ისე ლაშა სად არის? ლაშა ბარშია. თეკლა ლაშას ისეთი დეპრესია აქვს ამ მუშევრობის გამო რომ წარმოგიდგენია ჩემი გაკეთებული სალათი შეჭამა და ხმაც კი არ ამოუღია. აი მე რატომ იყურებ ეგეთი თვალებით? გეცოდები ხო? არა, ლაშა, რა გჭირს შესაძლოა. ტათია. არა, კარგია რა მოხდება. იქ შენ მაინც გაამხიარო ლაშა, თორე მე მგონი დეპრესიაში ეცი. მე შეგას მიკეთე, ვერ გამხიარული. ის როგორ ვიცადე? რაც შემიკვეთა ზუსტად ის მიუტანე. მიფიქრე გავამხიარულებ ფიქრი, მაგრამ ხმა არ ამოუღია. ოი საათ შეგიკვეთა ზუსტად ის მიუტანე და რეაქცია არ ქონდა? არა. ეს მე მგონი მართლა სუდოთ არ მოიწონა. მისწავი. კლიენტს მიხედი. როგორ ახარ ლაშა? ლაშა, როგორ ხარ ბიჭო? როგორ გამიხარდა ბარში რო გნახე ეგრე? აბა რა ლაშა, გავატარო დრო, ვიმხიარულო, დავლეო ცოტა, გავერთოთ. როგორ ხარ? რაღაც ამოიე ხმა ლაშა. გეტყობა ძალიან კარგად ხარ, ხო? ხო. დამცინი ხო? სამსახური არა მაქვს. არავის მიავჭირდები. დამთავრდა ყველაფერი, დამთავრდა. კარგი ლაშა, რა დამთავრდა? ეგრეც არ შეიძლება ეხლა. გაზაფხული მოვიდა ლაშა. გაზაფხული მოვიდა, მშვენიერი ამინდია. აბა, რა ლამაზია ბუნება გაიხედე, რა ლამაზია გარემო და რა ლამაზი ვარ მეც.
მე რამდენად უნდა დამემართოს ასე პაატა? მე რამდენად რა, ერთხელ იყო შენი დავახოთ კლინიკა რო დაიხურა, მანამდე ერთი იყო სამსახურდა რო გამოგიშვეს, მე ერთი ვაკანსია რო იყო და შენ რო მიხვედე შენს გარდა ყველა რო აიყვანეს, ეგ იყო, კიდე ერთი იყო რაღაცა პატარა ბიზნესი რო წამოიწყე და რო ჩაიშალა, რა ვიცი, 6 მე ვიცი და დანარჩენი რა ვიცი. კარგი ისევ თქვი მე ისე უბრალოდ და მაგის გახსენება კი არ მინდოდა. კარგი, ხო, ლაშა, კარგი, ხო. კარგი, არ შეიძლება ლაშა ეხლა. მოდი იცი რა ხინი რა გააკეთე შენ. აბა შენ ეხლა გაიხსენე ყველაზე მაგარი დღე შენ ცხოვრებაში ლაშა. აი მაგალითად ბავშვი რო შეგეძინა ლაშა. გამახსენდა. რა მე მაშინ სამსახური მქონდა მე. მაშინ უკეთავ. დამცინი ხო? დამცინი. იცი რომ სამსახური არა მაქვს, ფული არა მაქვს, რა შეუკვეთა, ვერაფერსაც ვეღარ შეუკვეთა. არა, შენთვის არ მithქვამს. პაატას უთხარი. პაატას უთხარი, იცი რომ სამსახური არა მაქვს, ფული არა მაქვს და პაატას ხარჯზე გინდა ვიყო, ხო? თათია, კარგი, წადი და ყველაზე მაგარი სასმელი რაც გაქვს, ის მოგვიტანე, ლაშა უნდა გამოვაფხიზლო, ხო, უნდა გამოვაფხიზლო, აბა. ეს ლაპარაკობ რა. არა, ძალიან ცუდი ადამიანი ვარ. მე არავის არ უნდა უყვარდე, არ ჩემ შვილებს უნდა უყვარდე, არ ჩემ ძიშვილს უნდა უყვარდე, არც ჩემ დას უნდა უყვარდე, არც თქვენ არ უნდა გიყვარდე. არ ინერვიულო ლაშა, მე არ მიყვარხარ. ერთი ბიჭი გავიცანი ანტონიო. სკაიფში. ანტონიო ნიკიადა, რა ქვია? კი არა, ელენე, ანტონიო კოპოლა. იტალიელი, ისეთი კარგი ბიჭი, ისეთი წერილებს წერს ხოლმე ხო და მამაჩემთან ვერ ველაპარაკე და აქ მოვედი სკაიფში მელოდება და სად არის? აი, თეკლა და სურათი გაქვს და სიმპათიურია. ელენე, იცი რა არის? ჩვენ შევთავაზეთ რომ ერთმანეთს ფოტოებს არ გავუგზავნით, მაგრამ აშკარად სიმპათიური ბიჭია. რა იცი? აი, ისე სწრაფად წერს, ელენე, დარწმუნებული ვარ, ესეთი ძლიერი და ლამაზი თითები ექნება და ძლიერი თითები, ესე იგი, ძლიერი მკლავებიც, ძლიერი მკლავებზე მამაკაცური მხრები კი ისერი ლამაზი სახე და მწვანე თვალები. ინტერნეტი არ არის, ელენე? არ ვიცი, შეიძლება გათიშეს. აი, მე არა და მელოდება ანტონიო მოიჭედე დავრეკავა, გავარკვევ. ნიკა, ჩამოდი გელოდები. ვერ ვიპოვე ის შარვალი. ხო გითხარი მეორე თბილი ჩაიცვით ხო? მე ხო გითხარი ის თბილი გახარაცხია თქო. მაშინ რაც გაცვია ის გეცვათ და ჩამოდი. ის უკვე გავიხადე. აი მე ნიკა. სანაირად მაქვს ამ ოპერატორს. სერვისის გაუმჯობესების მისით თქვენი საუბარი იწერება. რა? ამჯერად ყველა ოპერატორი დაკავებული აქ თქო დაელოდოთ. თქვენ ხართ რიგით 380 და მე 17. ვაი. მე მაქვს რა. მადლობთ თუ მოწმინებისთვის მადლობას მიხდით, მადლობთ. ერთი წუთი მოდი გეხვეწები საქმეს მიშვიდებით. კარგი, დიდი მადლობა. ლაშა, ეხლა ერთთვის მოვიტანე, გავლიოთ, მოდი ეხლა, აბა. წავიდა. ეხლა მომისმინე ლაშა. მოდი, ამ ჭიქით გაუმარჯოს ჩვენს მეგობრობას ლაშა. გამომართვი ჭიქა. ჭიქა გამომართვი ჭიქა ლაშა. ლაშა ჭიქა გამომართვი გეუბნები. გამომართვი, ეგრე. გამომართვი ჭიქა. გაუმარჯოს ჩვენ მეგობრობას. აი, ერთმანეთს რო ესე გვერდში უდგევართ, გაჭირვებაა თუ ართალი ხარ. გაჭირვებული ვარ და უმწეო მე. გაუმარჯოს ლაშა, გაუმარჯოს. გაუმარჯოს. დალი ეხლა მიდი. რა გიდა ხო გამოგაფხიზლაკაც.
კი. ცოტა მომეშვა პაატა, მადლობა რომ ესე ზრუნავ ჩემზე. კარგი ადამიანი ხარ შენ. რას ლაპარაკობ ლაშა? როგორ გეკეთება? მოდი დავლიოთ ერთი, კიდე დავლიოთ ერთი. მოდი, გავუმარჯოს ჩვენ კარგ მომავალს გავუმარჯოს. გამომართვი ეს ჭიქა? რომელიც მე არ მაქვს პაატა. ანუ შენ გაგიმარჯოს. შენ სადღებძილოს ვამბობ, შენ გაგიმარჯოს პაატა. აჰა, გაგიმარჯოს. კარგი ლაშა, კარგი რა მოგივიდა ეხლა ეგრე არ შეიძლება ლაშა. ცოტა შენ თვითონ უნდა შემოუწახო და უნდა იმას ნაბა ეგრე კი არ გამოი დეპრესიაში თუ ჩავარდი და ფარხმალი თუ დაყარე არ გასოს მე რა დამემართა ლაშა მე რომ დამსახური რომ დავყარგე არ გასო შენ მე რა დამემართა ლაშა აჰა კი დიმაში ესე პესიმისტურად კი არ ვიყავი განწყობილი მე რა მოხდა დავყარგე სამსახური დავყარგე ჩავიკეტე სახში დავიწყე სმა გავლოცდი ხო გავლოცდი მე რა ყველა ზურგი შემაქცია მე შევაქციე კარგთან ურთიერთობა აღარ შემეძლო არ გამომდიოდა არავინ ხმას სამცენდა ხო წამიყვანეს ექიმება საავადმყოფოში მიმკურნალეს იქ ფეხზე დამაყენეს აბა დათვერი პაატა აბა წავედი მოიცა საწახოდი ერთი წუთი მომისმინე ხო მე ველოსიპედით ვარ მოსული და შვენიერი ამიდე გაზაფხულია და გაადექი და გაისერდე შენ ველოსიპედი შენ თვითონ თუ ვერ გაატარებ ხო შენ საჭის ხილს მოვკიდე მე თვითონ და რიგი არა პაატა იყოს მე ველოსიპედი სახში ავალ რაღაც ხიარულ ფილმს ვუყურებ იქ ხიარულ რას ლაპარ გავუმართვით რას ლაპარ ამ ხიარულ შეიძლება შენთვის ახლა ხიარული ფილმი გინდა ეხა შენ უყურო ტელევიზორში ვიღაცა რა ქვია ამერიკელები რა ბედნიერად ცხოვრობენ არა ლაშა ეგრე არ გამოვა შენ ახლა უფრო უნდა მიაწვე ამ ფსიქოლოგიურ დრამასთან ტრაგედიას და მე მიხვდები რა ბედნიერად ცხოვრობ თურმე შენ აბა მიდი დალიე მიდი არ შეიძლება რა არის ვერ გავიგე ლაშა კარგი წავედი ხა და როგორ დაგარიგე იცოდე ისე მოიქესი პაატა შენ ის ძალიან თვალი ხარ და ამ ველოსიპედით წასვლას იქნებ ფეხი წახვი აბა რას არ მინდა ეხლა რა ფეხი წავინა არაფერი ველოსიპედი წავ ველოსიპედი ო ველოსიპედი წავ და კიდე ის მოწინდა შემოუდა გამარჯობა გოგოებო ელენე შენ ეგრე გინდა რა უნდა მინდოდეს მოწევა ელენე ეტევი კი საფრანგეთში რომ ცხოვრობდი იქ დავიწყე მოწევა მე რომ ჩამოვედი თავი დავენებე და აი ახლა ისევ დავიწყე გიჟდები პარიზში მოწევა გიჟდები სიგარეტები ეიფელს ეგრე სიგარეტი არ არსებობს არა ეიფელთან ყიდულობდი თქო სიგარეტს თორე სიგარეტს ერქვა არა სენა არ არსებობს როგორ არ არსებობს მდინარეა პარიზში მე სიგარეტზე გელაპარაკები სიგარეტი ბონაპარტი მახსოვს კი მახსოვს იაფასიანი სიგარეტი იყო და მუშები ეწეოდა ბოლოს როგორ გამოასწორეს იცი მადლობა ესე იგი სულ რაღაც ემართება ამ სანთებელას გოგოებო მოდით სამსახურის საქმეზე ვილაპარაკოთ არავითარ შემთხვევაში მე და ლალიმ გადავწყვეტეთ რომ სიგარეტის მოწევის დროს უნდა დავისვენოთ და ვისიამო გოგოებო მოდით დავანებოთ მოწევას თავი არავითარ შემთხვევაში რამდენჯერაც სადი იმდენჯერ არაფერი მე არ გამომივიდა მეც ზუსტად რამოდენიმეჯერ სადა ერთად გამოგვივა ერთად აი წარმოიდგინეთ ვაწარმოოთ კალენდარი ყოველ უსიგარეტოდ გატარებულ დღეზე ერთმანეთს ვაჩუქოთ საჩუქარი ისე არ არის ეს ცუდი იდეა მოდით ვცადოთ ჩიქი ვამოვიდეთ აბა რა ვცადოთ
გეხომე. გიშდები ქალბატონი მეცენეთი უმარ. ვერასოდეს ვერ დავანებებ თავს. ვერცმე. ვერცმე, ვერა. იყოს, ჯერ ესე მოვწევ და მერე მოვუკიდე, არა. გამარჯობათ ბატონო ფრიდონ. გამარჯობათ. დალაპარაკება მინდა თქვენთან და ხსალიათ. არა, მეშქარება თუ რამის მაგინდა სწრაფად მითხარი. მე საერთოდ ნელაპარაკობდა თუ გნებოთ თქვენ მიპასუხეთ სწრაფად. და დენის გადასახადი მოგივიდათ 300 ლარი. მართლა? დიახ. რა ამბავია 300 ლარი? რა ამბავია ეს? დავაკონვიანის. არ არის საჭირო გარკვევა შემთხვევით თქვენს ხაზზე ჩემი რეზონანსული ჰიდროტურბინა შევაერთე და ალბათ მაგიტომ. ტურბინა. და მე უნდა გადავიხადო? აბა ესე დენს გაგითიშა. და შენ არ გადაიხდი? აბა მე როგორ ბატონო ფრიდონა, მე ხო არ ვიცი ჩემი რამდენია და თქვენი რამდენია. ისე თუ გნებავთ თქვენ სპექტაკლზე ერთ ბილეთს ვიყიდე. არა, მაგრამ ძალიან მეჩქარება სპექტაკლზე და მე ვილაპარაკე. და რა სპექტაკლია? ვიტალი კაიშაურის ტრიუმფალური სვლა. ეს ის ხო არ არის მოხუც ქალს რო ახალგაზრდა მე ვიოლინე შეუყვარდება. არა, ეგ არის მოხუცი ქალი და ახალგაზრდა მე ვიოლინე, ეს სხვა. არ გითხო, როგორც ხდება მართლა გეჩქარებათ და მაშინ წყლის თაობაზე მე დაგილაპარაკებით. მოიცა წყალზე რა ხდება? რეზონანსული ჰიდროტურბინა ხო გითხარით? ჰიდრო ხო რეზონანს წყალს ნიშნავს. ვიცი? ხო და აი. მე სწავლა მაშინ და სტურველი დავილაპარაკები გაზზე. თქვენთან მომდიოდი სერიოზულად უნდა გელაპარაკოთ ლიფტის თაობას. რა სერიოზულად? თეატრში მეჩქარება. ერთი წუთით, ესე იგი თქვენი აზრით ლიფტი არ არის სერიოზული და თეატრია სერიოზული? დიახ. ბატონო ფრიდონ, ჩვენ ლიფტში უფრო მეტი ხალხი დადის, ვიდრე თქვენს თეატრში. სასაცილოა ძალიან. სხვათა შორის რაც აქ გადმოხვედით, არც ერთხელ არ გადაგიხდიათ ფული. ლიფტის და დღეს არის ბოლო დღე და აუცილებლად უნდა გადაიხადოთ. კარგით, გადავიხდი, აუცილებლად გადავიხდი, ხომ ბინის ქირას ვიხდი და უნდა მადროვოთ. იცნობთ, კარგად მსახიობებს დაიწყო ახლა სპექტაკლი. ვიცი, სუწუწურეთ, ფული არ გვაქვს. ხელფას ხო იღებთ. და სხვათა შორის, თანხას გირიცხავს კიდევ ის. ვინის? იცი თქვენ ვინც? არ მინდა ახლა ამაზე ლაპარაკი, რაიცინად რომ მოვიდეს. გადასახადი უნდა გადაიხადოთ. კარგით, მაშინ საღამომდე უნდა მადროვოთ. ხო, და სპექტაკლიდან თანხა შემოვა და გადავიხდი, ხო? და რომელ თეატრში თამაშობთ? ნუ თუ ვიცით, პლატოს მოზარდ მაყურებელთა თეატრია, პატარა თეატრია და იმის მცირე დარბაზში. და რა როლი გააქვთ? გოდერძი ჯორჯიაშვილის. აი, რა ზოგადად ჯორჯიაშვილი, ბებია ჩემი ხო ფაცია. და მეაკირეთ აბა. და არ მიდის. მივაჭირე და რა ვიცი ხა. როგორ წავა არ გადაგიხდიათ ფულ და გავიჭედეთ ახლა. ვიჩვენე. ხედა. უკვე 39 ვარ, დიდი მადლობა კომპიუტერულ ხმას, მადლობ. ვაშაბიძე კიდეც 400-ზეა? ხო, ზის და მთელი დღე ტელევიზორს უყურებს. და ტელევიზორი ჩავართოთ უფრო არ გამხიარდება. ბატონო, აი მე 25 ვარ უკვე ნიკა. კარგია. ვაშაბიძე გინდა გაგამხიარებო. მიდი აბა. ჩოგბურთის მწვრთნელმა მითხრა თუ ასე გაგრძელებ, გოგოებთან ერთად გავარჯიშებ, ხო მაგარია? გოგოებთან ერთად. არა, კარგი იყო, მე გავმხიარული. თეკლა, წყალი მომიტანე რა. აი ინტერნეტს ჩავართვევინე და მოგიტან. რამდენი ხარ რიგში? მე 20 უკვე, მე 20. კარგი იყოს, მაშინ დავიხჩობი. ვაინე ნიკა მე 18 ვარ უკვე. რა კარგია.
ლაშავიძია, ირა გამოცანას გეტყვია თუ გამოჩნო. ადამიანის კანი აქვს და ტელეფონის თავი. ვინ არის? თეკლაფონი? ტელეფონი მაგარია, გამოიცანი. აი, ნალაშა მე 12 ვარ უკვე. ნიკა, შემოდი, არ გაცივდე, შემოდი სახლში. მამა ჩემს ოდები უნდა წამიყვანოს და არ მინდა დაასიგნალოს. ისეთი სასაცილო ხმა აქვს, რომ ლევანიკო დამცინის ხოლმე. აი, მომასტრო. წავედი. აი, მამა შენს უთხარი რომ მეცხრე ვარ, ნიკა. ხო, დიანად იყავი ნიკა. თეკლა ეგ ხელი რო არ დაგეღალოს, იქნებ ყურმილის კოჭით მიიწებო, ჰა? აი, კარგ ხასიათზე რო ვიყო, გავიცინებდი. ლაშავიძია, ფრიდონა და ქაქანა ნუ არიან, გაჭედილები ლიფტში და გამოიყვანე. მე კიდე წავედი. ისევ კიბეებით უნდა ჩავიდე რა. მე გამოვიყვანო? აბა მე მეხუთე ვარ უკვე და. სად არის ის ალუმინის სახაზავი? ფრიდონიდან უნდა გამოვიყვანო ლიფტიდან რა. თუ არ გამოვიყვანო და ორი სამუშაო ადგილი გათავისუფლდება. მაგრამ რა არის მე აბა მსახიობობის ნიჭი არ მაქვს და ამ კორპუსის თავმჯდომარეობას ისე უმუშევრობა მისჩემი. სად არის? ლაშა. სახში ხარ. საავტობუსთან დამირეკეს ქუჩაში პალატას მანქანა დაჯახები. რას ლაპარაკობ? აბა, როდის? არ ვიცი, ნახევარი საათის წინ დამირეკეს და სასწრაფოთი მივყვანე. რას ლაპარაკობ? წავედი. მეორე ვარ უკვე კიდე. მოიცადე. ისა, რა მე მისმენთ? არაფერი არ უნდა მეთქვა, ისე გირეკავდით. პალატა ლაშა, რატი რომ ტელეფონში ელაპარაკებოდა ვიღაცას, ის იყო ექიმი? არა, ის ექთანია, ექიმი აქ შემოვა და აქ დაგველაპარაკება. არა, როგორ მოახერხა ამ ადამიანმა ავარიაში მოყოლა ერთი გამაგებინა. აბა, ვაიმე მარჯვენა პროფილი ხომ არ დაიზიანა ნეტა. სისულელებს ლაპარაკობ, ხო რა ვიცი. არა, გავგიჟდები რა, გავგიჟდები, რომ დაგდიხარ, გაიხედე, გამოიხედე რა. რანაირად მოახერხა არ ვიცი. ისეთი პერანგები ეცვა ლაშა, პატას შეიძლება ვიღაცამ ძალით დაარტყა. ველაპარაკე ირინას. ერთანს ველაპარაკე. ვეშავრა ქვია, ველოსიპედზე იჯდაო, ჩაეძინაო და სასწრაფოს მანქანამ დაარტყაო. სასწრაფოს მანქანამ და კიდევ კარგი სასწრაფოს მანქანა ახლოს იყო? გამარჯობა. გამარჯობა ექიმო. პატა ფერაძესთან თუ მძალდები? კი, ჩვენ ვართ. უგაცნობ, გადარჩება? კი, გადარჩება. და ის ლაპარაკს ხომ შეძლებს? რა თქმა უნდა შეძლებს. ისევ ისეთი სისულელები უნდა ილაპარაკოს? ვერ გეტყვით. მე მგონი გადავჭით. თქვენ ოჯახის წევრები მძალდები? არა. თქვენ ბიძაშვილი თუ მამიდაშვილი? არა, მე გმური ვარ. აბა ისე ჩემი დაქალის მეზობელია პატა. მე ვარ, მეგობარი ვარ, მე დაგელაპარაკე. თქვენ აქ მუშაობთ ხო ექიმო? არა, მეც ექიმი ვარ, სტომატოლოგი ვარ, მე რა მაინტერესებს ახლა? რამე ვაკანსია ხო არა გაქვთ? მე მაქვს ერთი შეკითხვა, თქვენთან აქ შენობაში Wi-Fi თუ არის, წერილი მაქვს გასაგზავნი. მე არ გამითავრები. მდგომარეობა არც ისე კარგია. ჩვენ სერიოზული პრობლემა გვაქვს. ყველაფერი გითხარით არ დაგვიმალოთ ექიმო? არა, არ დაგიმალოთ. პაციენტს აქვს მრავლობითი მოტეხილობა და საქმე გვაქვს თრომბოემბოლიასთან. ეგ კარგია ხო? სამწუხაროდ არა. არა. პაციენტის მდგომარეობა ისეთი მძიმეა, რომ მან შეიძლება ფეხი დაკარგოს. ეხლა პაციენტი რეანიმაციაშია.
მალე პალატაში გადმოვიყვანთ და ჩვენ ვალდებულები ვართ მას ყველაფერი უთხრათ. ექიმო, იცით რა არის? პატა ცოტა ესეთი ემოციური ბიჭია და თქვენ რო უთხრათ შეიძლება რაღაცა სხვანაირად, ჩვენ რო უთხრათ შეიძლება? კი ბატონო, უთხარით, დამალვას აზრი არა აქვს. ეხლა წავედი და პაციენტს უნდა მივხედო. კი, მადლობა. ისე ამ ლიფტში რომ შემოხვალ თან უნდა გქონდეს კანჩი, მანჩი, სახრახნისი, მახრახნისი, ბრტყელტუჩა და ბრტყელტუჩა. ვაიმე, ვიშველეთ, გაგვიღეთ, გამოგვიშვით. რა გაყვირებ, სალვადონო? რა მაყურებს, იქნებ ვინმემ გაიგოს და გამოგვიშვას. თქვენ ხმას რომ გაიგონები, არავინ არ გამოვაგარეთ, ჩვენია ჩვენაფიქროს. ნიკა, ეთყობა არ უთხრა ლაშას, თორე ხომ მოვიდოდა და ხო გამომიშვებდა აქედან. ვაიმე, ერთი თვია გავპირდით ხლაფს გაჭმევ მეთქი, მაგრამ რო გავალთ ხლაფს კი არაფერს აწარმოჭმე. დღეს დილში ვავდეთი ჩამჩა გამივარდა ხელი და ვიფიქრე ნეტა რასურა ნიშნავდა ესე ჩამჩი დავარდა მე კი მივხვდი გულმა მიგზო რაღაცაც უსს ნიშნავდა, მაგრამ აი მივხვდი. ჩამჩი დავარდა თურმე ნიშნავს ლიფტში გაჭედვას. მე ჩემი ნახო, მე მგონი ას ჩემი ამიტეს. არა და რეკავენ მობილური გათიშული მაქვს, რა უთხრა ახლა იმას, რანაირად რა უთხრა რა. უთხართ რომ ლიფტში გაიჭედეთ. ეგეც მართალია ხოც. ეგეც მართალია კი რა ეგ არის მართალი. დათამაშები და ერთი ლიფტი ორი სოლი არა რაც დათამაშები. ხება გამოგვიყვანოთ აქედან. ლიფტი ორი სოლი არა მაქვს დათამაშები. ერთადერთი რაც ლიფტში ჩარჩენას მაგონებს ის არის რომ ერთხელ როლში ჩავჭი. ვერაფრით ვერ გამოვდიოდი. მე? ძლივს გამომიყვანეს. აბა. ოიმე. მოცა ხმარი. ვაიმე, ლევანიკო, სტუმრობის ბაღში. ლევანიკო, მოდი გენაცვალე, მოდი, არ გიჩხუბები, მოდი. მოდი, აი მოგცემე ხა მობილურს. და მიესი, ებზარბიტიკოს დაურეკე და უთხარი რომ აქ ვარ გაჭედილი. ლევანიკო, სად მიდიხარ? რა მაიმუნი, სად მიდიხარ, ლევანიკო? ოხ, გამოვა და მაკურებ დაგიწევა ის დაწელილი ყურები გაქვს. ემზარი არ მოგძებნით სახში რომ ამეხვალ. სხვათა შორის, ჩემი ემზარი არ არის სახლში. სხვებისგან განსხვავებით, უსაქმური არ არის, ტოტალიზატორშია საქმეზე. ერთხელ მე და ემზარი ლიფტში გავიჭედეთ და მაშინ ახალგაზრდები ვიყავით. იშველეთ. ესე იგი ექიმო გადარჩები კარგად იქნები ხო თუ? გადარჩები ბატონო, გადარჩები. ბედი მაქვს შენ უნდა თქვა. რატო? გაგიმართლა. გერმანიიდან პროფესორია ჩამოსული და ოპერაციას ის გაიგეთებს. უი, რა კარგია ხო? ისა, შენ გადარჩები და შენი ფეხი. უი, რა კარგია, სურა ექიმო, დიდი მადლობა. სურა ექიმო, რა უნდა გითხრათ ისი? მაინც ხა იმ გერმანელ პროფესორს ნუ ეტყვით რომ ბაბუაჩემ მეორე მსოფლიო ომში იბრძოდა, თორე არ გადაიწიგოს მაინც. კარგი არ ვეტყვი. შენ ხა დაისვენ. კარგი. ისა, რა კარგია სურა ექიმო, ფეხს რო არ მომაჭრით. კარგი ფეხია, მიყვარს მე. ეხლა მე გავა, შენ მეგობრებს ვეტყვი ამ ახალ ამბავს, რომ ფეხს არ გაჭრიან, თორემ ცოდოები არიან ნერვიული. კარგი. სურა ექიმო, ბატონო, რა უნდა გითხრა ერთი რაღაცა რომ თქო შეიძლება? კი ბატონო. მოდი თქვენ არ უთხრათ ხო? რო შემოვლეთ ჩემთან სანახავად მე თვითონ ვეტყვი. თან ცოტა გამხიარულდები რა, ჰა? ხო შეიძლება? კი ბატონო, შემთხარი. ოღონდ გულიც არ გაუხეთ. არა, თვითონ ძინავს უთხარი თვითონ. კარგი, აბა მადლობა. კარგი. ძინავს. ხო ექიმა მითხრა რომ მოგვითხრა რომ მალე გაიღვიძებს, შედით და გაიღვიძებს. ვინ საწყალი და საწყალი გუშინ ახალი ბოტასები ივიდა. ახლა უნდა ამას სირბილი და აბა რა რამდენჯერ უთხარი რომ გადადიხარ ამ გადასასვლელზე 1000 თვალი და 1000 ყური გჭირდება. სამი ფეხი. დაკარგო. რა ვიცი მე როგორ უნდა უთხრეთ პაატას რომ ფეხი აღარ ექნება.
რა ვიცი ადრე ხო გქონდა კარგი მარჯვენა პროფილი თქო ახლა კარგი მარჯვენა მხარი გექნება მარტო მარცხენა საერთოდ აღარ თქო რა ვიცი რაღაცნაირად უნდა უთხრა და რანაირად არ ვიცი აი ეს შეგეძლო არც საჭმელი აქ არც ასველი ცოტა ხანში აღარც ფეხი იღანე ირინას ველაპარაკე ერთს ველაპარაკე ასე მითხრა ხაში ამოუტანეთ ძლებს ამაგრებსო ხო კარგი რა ხო ხაში ძლებს ამაგრებს და გუფთას ფეხი ამოყავს კარგი თუ ძმაყა რა აი სადავარ ვინახარ სადავარ მე ვარ ლაშა თეკლა აგერელენე როგორ ხართ როგორ რა ვიცი ჩვენ არა გვიშავს გაიგეთ ხო ავარიაში რომ მოყევი ხო გაიგეთ კი გავიგეთ კი გაუ მე რა სიძახიან როგორ ვიქნები ჰა არაფერი პატარა ნაკაწრი გაქვს აი აქ და მალე გაგივლის მასლა უი რა კარგი ლაშა ხო ლაშა რაღაცა გამოყუჩებელი გამიკეთე ხო და ფეხს საერთოდ ვერ გზნობ ლაშა კარგი გამოყუჩებლები აქვს აქ აქ აქვს გადასარევი გამოყუჩებლები ვერ გზნობ კი არა ზოგი საერთოდ ამ გამოყუჩებას რო უკეთებენ ვერ გზნობს კი არა ვერ ხედავთ ფეხს ისეთი გამოყუჩებლები აქვს აქ გადასარევი უყურებერა სადარი არ არის ატა როგორ დაგემართა ეს როგორ დამემართა ელენე და ვიდიოდი ველოსიპედით ვიდიოდი და უცბად დავინახე მოდი სასტრაფოს მაქარა მოდი სასტრაფოს მაქარა მიახლოვე თან ესეთი ხმა მე აქედა რიგი ელენა ხო მიახლოვდება არ არის ჩემი ბრალი ხალხო რატო არ გჯერათ ვერ გავიგე ირინამ რო სხვანაირად მითხრა ერთანმა არ ვიცი მე ირინა ერთანმა რა გითხრა ჩაეძინაო რატი მომისმინე ერთი წუთი შეკაი ადამიანო ვიღაცა მოდიხარ მანქანით ფხიზელი ხედავ რომ ადამიანი ზის ველოსიპედზე და ძინავს აუქცია რა გვერდი არ შეიძლება აუქცია რა ჩემი ბრალია მითხარი ერთი ვერ გავიგე არა რა ამდენად მარცხენა ფეხზე ავდაკი დღეს დილით რა არა უშავს პატა ამის მერე სულ მარჯვენა ფეხზე არის კუას არ ვიცი რა აქედან რო გავალ საერთოდ დედას პიცავარ ტრანსპორტს თუ გავეკარო საერთოდ სულ ფეხით უნდა ვიარო ხოლმე ხო ფეხით ივლი და არა ფეხებით რა სიძახია ხალხო ბოლო როგორ ვიქნები რაღაცა მითხარით ეკიმა რა თქვა კაცო აი ლაშა ელაპარაკა ეკიმს და კითხე მე გავალ ირინასთან ელექტრონთან გავალ სავინად გავიგებ რა ლაშა რა სიძახიან აბა როგორ რა სიძახიან ეკიმები და უიმე ხანსად გავკრავ ხოლმე აბეს ხანსად გავკრავ ისე მიშლის ნერვებში ნეტა საერთოდ არ მქონდა შერახა მოგი ხო რა გამომივიდა ლაშა მეტყვი თუ არა ბოლოს კაცო როგორ ვიქნები მითხარი რა ფერზე რა იქნება როგორ იქნება ვაიმე პატა ნახე რა კარგი ამინდია ვაიმე აგერ გაზაფხული მოვიდა რა ლამაზია ბუნება რა ლამაზია ეს გარემო რა ლამაზი ხარ შენც ლაშა მე ხო იცი როგორ მიყვარს გაზაფხული აქედან რო გავალ ლაშა იცი რას ვიზავ წავალ ბაბუასთან ხარაგაულში ხო და ჩავალ ხარაგაულში და ბავშვობას გავიხსენებ ვისეირნებ ცოტას გავერთობი იცი რას ვიზავ ელენე თეკლა ახალ ამოს უნამიან ბალახზე ხო სულ ფეხში შელმა უნდა ვიერბინო წყაპად ხუპით ხო ალბათ უფრო წყაპით არ ვიცი თქვენ სამოდით ხალხო ჩავიდეთ მამია ბაბუა ისე სუფრას გაგვეშლის ისე გაგვასუქებს ისეთი მოსუქებულები ჩამოვალთ იქიდან ხო წავოხოთ ხო თან შენ აქედან რო გაგწერენ საგზნობლად იქნები წონაში დაკლებული პატა ბოლო ეხლა ვერ გავიგე მეტყვის თუ არა რა თქვა ექიმა ჰა
ბატა, გინდა ჩავიდე მაღაზიაში ამოგიტან რამე ხაშს მაგალითად. არ მინდა ლაშა მერიდება. ბატა, ნუ გერიდება ბატა, ნუ გერიდება. ამის მერე მაინც მოსატანი იქნება ყველა. ბატა, ჩვენ გვერდში ამოგიდგებით. მარცხნიდან. რაკენი თუთხარით? არა, ჯერ ვერა, ეგთან რა თქვა. როაზე თავისუფლები მე შეგხვდები. ისა უთხარითო, თორე ექიმი ამოვა და მაინც ეთქვის. უნდა ხალხო რაც იძახის ეს ექიმი კაცო რა დამტანჯეთ ვერ გავიგე ისედაც თუნდაც თორე მითხარით რაღაც არის მითხარით არის მითხარით. აი მე ვეტყვი. მოდი მითხარი. მოდი. ბატა, არც ისე კარგად არის საქმე. რა ხდება? ექიმმა თქვა რომ შემიძლია კაცო ვერ ვეტყვი. მე ვეტყვი, ბატა. შენ ხარ ვაშკაცი ბიჭი. აბარა. მაგრად უნდა დადგე. ყარად უნდა დაიფიცე რომ აი მაგრად დადგები. გეფიცები რატი სანამ ორ ფეხზე ვდგავარ მაგრად დავდგები რა. გეფიცე. მე ხო ვაშკაცი. სანამ ორ ფეხზე ვდგავ. ბატა, ასე მოგწონს ბატა. შემოსული ყველაფერი კარგად იქნება ფეხს არ მოგაჭრდო ჩამოუწიტოდი მე გავალ ირინას ვეტყვი ესა ექთას ვეტყვი გაუხარდე არაკრიანი რა გითხარი შენ კარგი რა პატა რა კარგი რა უნდა დაგვიხეთო გული მაინდა მაინც ესა ხო ნელა ასაკეთი დაიყო შენ აი ფიქრე მართლა რომ მოეჭათ ფეხი რა ეგრე შევეგუებოდი და ეგრე დავეცემოდი ეხლა თუ რას ფიქრობ შენ საერთოდ დავდებოდი ისე ავდგებოდი იცი რას ვისწავდი თუ თიყოს ვიყეძდი შემოვისწავდი მხარზე ავაშენებდი ხისგებს და მეკომრეობას დავისყდი აბა ხო ისე შოკი რა შუაში ელენე აბა საშ ხوار დავიდებოდი უსაქურად მოთხე ხო არა ვარ აუ მე ვარ უსაქმური გემი ავაშენო ვითო ხო აშენე ხიზგემი აშენე და რომ მორჩენ მერე ჩადი და მაწვენ და პუნქტუშა ამომიტარი იბჟანდი შავბატონო. მადლობა. აი მე რა კარგია რომ გამოვიშვით. რა იცი, საქმე ვიყავით. არ ვიცოდი, ლიფტში მინდა შესვლა თქვენთან. აი მოდილა. წავალი ხარ ლაშაზე მეჭუბები, როგორ მიმატოვა, როგორ? არ არის ლაში საფშქო. და სად არის? სად არის და პატა ავარიაში მოყვა და საავტოფოში წავიდა ყველა. ვაიმე, როდი სად? სად? ეს. და სად არის? მეც იქ მივდივარ, ხა და ერთად წავიდა. წავდი. ვაიმე. ოდი. მეაკიდე. მივაჭი. ვაიმე. და რო არ მიდის? ვაიმე! ხალხო! მიცალეთ! გასნაი ხალბატონო, მე მოგვი. რატო? მე აქ ვარ და შესაბამისად გარედან ვერ შემოვა.